Mecote vor, ma titeșuile, e chimie, plasticuri, chirurgii, se tu ase sadgat, salbat, vigat, asta n-a fi pavarda, ragat informația și mșe sa heb sa acuston. Da, madluba, chetis, da, madluba, universitet, smotovi sa twist, au istavat, pati vie, ce am twist, alțet, adamie, neptan și hudra. Rache, heba, e chimie, rogor, gauhti, me var urmuz, da, șuidit, li se hla, e chimie, bagadau, scuite, albat, sadgat, me șuide, meru, e clasi, nu garcoe, uli sa medicină, incidenti, o ce mă geaxi, da, m-ați gana piroba, ragat sa ce am psihologia și garcoe, uli cuile, bada, gadau, scuite, e chimie, e chimie, o geaxi, aravina, în cosme. Plasticul chirurgia și varme, mesame cursidan, da, ahloi bit, roțau sau lobdi, activul imi și-au bădat o mașină, mașini, este aderti, ați fost armut genul sa cartelor și am spero și ocuzanovi, da, mi se gândi, matan este atât momiția de dihnis, cam a luba și mușauba, mere, mohta gargoiului transformația, da, transformația și zalien didițul și aitana, ce Europa și vizit ma, da, Europa e actualul, ia da, pe la zgosmis, am denat mișnul, lovania, scola peri, da, ma și mdgom, ucoia și da, rebit, am ucidebul practica, ce colega asta ne-a stat, fața armă, da, e ha, ucoia, da, am ucidebul practica și varga da suri. Da, am ucidebul practica, smirțeva, da, sau le tcoia nepsi, state, psi, da, Germania și magalitate, ormuz da, huțlam de practicul, ce uzlebelia, mi tu metes specialul, bași rogorțari, chirurgia. Da, medicina supar practica, da, gamustileba, gamustileba, arar se bob serticliani, an bevriv na heuxtoși. Ase agrodeba, gamostileba, an me argatu sau lobdi da, magari echimi gamovedi, ase arhteba echimuba. Echimuba araris profesie, sarit schorebis stili, sarit schorebis regimi, hovoldriuri, ce mi u prosișuli oțițili sarit, da, albat 80% imeis na nahi arm hausrogoris de boda, ho? Ne ha, mi tu am asunda șeugur, tu gindat i hot echimebi. Schoana era ce eșuit echlaui, am asta, schoara meze epicret, echla, ia că din roța hoalt, schoara meze epicret, amaze are picrot. Schoanele te chimii argamodis, ubralo argamodis, arcet specialul bași, arcet dark și arcet vitro specialul bași, mem condo eseti credo, schoare bași, schametic le sui ca uiroța pirueli clinicului practica da uitre, mașini dermobrazii sa aparate bi, cu eseti șlifo ca se zahianda, pirueli și emosaule bi, mașini condo da, ma tel ce mod jase meti și emosaule im condo, imitor mușa obdi viriuit, treda game, dilidan game de. E sarniș ne-au simțit roșie, mă s-au alipit, dar proporțiul iar unde ai fost, romis, unde ai fost, da, atmagit, unde ai fost, magram, ce încă ca nașe reală, bas, hoana, e rico, da, mașini mi smere ca aseti mizani dau isahero, arasodes, hatkoen, coelani, ahalgaz de biharta, mi stau sa ahalgaz da turit, pevr adamian stau și eseti rame a augusta, ne bismi profesia seheba, e rasmo mitan smes profesia, hor, armate buri, vicnebi, puliani, vicnebi, ai mancana, me holeba, ai soli, me holeba, argi, me ugle, me holeba, ro, ai armate buri, te piwarda, pevri puli. Ara uita și întoarci, medicina și puli are boloși, ra, cer unda imușa o țan, pevri, ai uamravi unda imușa o tro, mere am incoming mara țari și emo sau ali, dați eros pentru i sasargeblo. Ma ce ne vrebi, dar nu social, schoreba și finanțe, da, mișnelovania. Asta e profesia, e chimoba, esis profesia, arari s-a dat pe uripuli și oveba. Esari s-a dat schoreba, e cargeba, ce ule privat, arn, cu entuen schoreba, argeknebat. Tuki e chimoba gindat, aranairat, vergeknebat. Tu schoreba, gakta, tan, e chimiha, ce atual e chimia arhar. Arar sebops, es oriram, ertoblivat. Ubralod, arar sebops, ar sebops, ragacebi, ar sebops, ragacebi, ru arari, ho, es ase arari. Chirurgia sa ce e heba, da, ce e profesia se mere, kit hoa pasuhis regim și si am unebit ki pasuhept, es talke tau, talke tau ganzi ruari, nu es arari, me tua dres pacienti gausinge, da, nici nu le bami veci, da, mere sa și tau de arheina da uzine, sa se arari, arheina da arzina sa arasodes. Hvela peri sa ci ruari am darkshi, hvela peri da sa tau lopt, ho, aris auzilebeli, da, es ubralo dardevs. Sa medicinul spero, ce mi s-a zrit, da, este certet, ma ce mac argma colegam, da, ma sau da, ma mitra, ha, izdrozet, cu un helarovic, a vrut, are piramida. Anu, piramida are, da, nici n-au strut, eu însu sapuzului de nardau, iți că tam mișene, va, cuevi de nardau, de tagure, biho, iți ce am o gângreva. Ai sadrat, romeli, ca pacienta, ce am o gângreva. Anu, ți-i heși, acum uște, bita, nu-i rațas, da, upaut. Amito, isro, ama s-ar vii sauli, da, mi zgareșe, mi ima scargat gaua, că te pege, ti armo suvara. Arhteba e getiram, gamurit schulia e getiram. Amito, staulebis, mecanismi, tau istava, am universitet, sarșeve, hebi, arvici, ubralo, tak, vici, ketizgan, gagebit, tak, amigia, beurizgan, kiderom, argi potențiale, biakusta, heduakus, sorry, ganatreba, stan, mimarteba, și mi-tumete, samicino, practica, zia, sau bariho, practicul medicinii, zgarișe, stargi, arvitardeba.
წარმატებები გექნებათ და არის აქ პოტენციალები, მაგრამ აი ის რასაც მოგცემენ სასწავლად, ის უნდა ისწავლოთ რა. Up to date ეს სიტყვა გეცნობათ ყველას და უწყვეტი სამეცნიერო განათლებაც გეცნობათ, ხო? ეს ეხება ყველაფერი მედიცინას ყველაზე მეტად. Იურისტი შეიძლება გადახედოს თვეში ერთხელ რაღაც ახალ კანონებს და დიდი აფე არ მოხდება რა იმ კანონის არ შესრულებით ან შესრულებით, თუმცა რა თქმა უნდა იქაც ამას თავისი აუცილებლობები აქვს, მაგრამ მედიცინაში up to date თუ არ ხარ, არ ხარ ექიმი. Იმ დროს კარგავ ექიმობას, როცა up to date არ ხარ. Ანუ თქვენ ყოველ დღე up to date პროგრამაც არსებობს ესეთი, ალბათ იცით, ხო? ყოველ დღე რა დარგშიდაც არ უნდა მოღვაწეობდეთ, სტუდენტობიდან up to date უნდა იყოთ. Absolutorat საუნივერსიტეტო სივრცეებიდან დამოუკიდებლად, საკუთარი ენთუზიაზმით გამომივიდა ეს. Და იქ მოხდა ზუსტად ის, რომ მე ვნახე დღეში 20-24 ოპერაცია ვნახე, ვიმუშავე არგენტინელებთან, ბრაზილიელებთან, იტალიელებთან, ფრანგებთან, მიმიშვეს, შემიშვეს, ყავას იმ დღეს ვიდეო ჩავწერე სადღაც, ესპრესოს დავლევდი სამჭიქას და შევაჭრიდი საუნივერსიტეტო კლინიკაში, ესეთი უნივერსიტეტი კლინიკა ტურინში. ონკოლოგიური მიმართულება იყო იქ პროფესორი მარიო მორინო, ეგეთი უმხეცესი ლაპაროსკოპისტი, ვინც აკეთებდა ისეთ ოპერაციებს, რაც დღეს ჩვენთან არ კეთება. ეს არის 2001 წელი, წარმოიდგინე. დღეს ჩვენთან არ კეთდება ეგეთი ოპერაციები, მაშინ რომ იკეთდებოდა. იმასთან მივედი, გამარჯობა, კოტე ვარ თბილისიდან, ჩამოვედი, მინდა ვისწავლო. Всё, მორჩა. ერთი თვე ვიჯექი იქ ლიტერატურა, მომცეს ყველაფერი. აი ესეთ რაღაცებს თუ არ იზამთ, აფერი არ გამოგივათ რა. ესეც ჩემი რჩევა გულითადი და გამოცდილებაზე დაფუძნებული. Ყოველ დღე, ანუ რომ მივდიოდი მაგალითისთვის მე დილას და ბარიატრიულ ქირურგიაში აღმოჩნდი მაშინ და საინტერესო ესო ვერტიკალური გასტროპლასტიკები და რაღაცები, აქ საერთოდ რასის საგიჟეთიდან ვიყავი წასული. დილას 5 საათზე ვდგებოდი, 7-მდე ვსწავლობდი, ვიმეორებდი ანატომიას, საოპერაციოში შევდიოდი, იქ ანატომისთვის უნდა ყოფილიყავი მზადრო, ყველაფერი დამენახა, გამეგო, ღამე 8-მდე ვმუშაობდი, 4 საათი მეძინა, ეს გრძელდებოდა 4 თვე ესეთი რეჟიმი, გიჟური. Машин ნახე ალბათ ერთი 600 სხვადასხვა ოპერაცია, ერთი 200 ალბათ მე თვითონ ვიდექი პლასტიკურ ქირურგიაში მათ შორის. ამიტომ ეს არის მედიცინა, ესე ვითარდება ექიმი. დღეს საქართველოში მომრავლდა ძალიან ბევრი ჩემს სფეროზე შემილია თქვა, ახალგაზრდა პლასტიკური ქირურგები. ხა როგორ გითხრათ რა, ქირურგიას დავანებე თავი მე ერთი 2 წელიწადია, 25 წელი მქონდა უწყვეტი სტაჟი ამ სფეროში რა, ძალიან ბევრი ოპერაციები მაქვს ნაკეთები და ბევრი კარგ ადამიანთან ერთად დამუშავე და გადავედი ხა საინექციო პროცედურებზე ტოტალურად, ეს ბოტოქსები და ფილერები, ანუ შემავსებლები და ასე შემდეგ რა, შეიძლება ერთ წელიწადში ისე ვაკეთო ოპერაციები, არავინ არ იცის, მაგრამ დღეს ფაქტია რომ ასე ვარ და ძალიან კარგად ვარ რა, როცა მინდა ვიღვიძებ, როცა მინდა ვიძინებ და ყველაფერი კარგად არის. მაგრამ პასუხისგებლობები აქ ამ სფეროში თუნდაც იმ ხელა გამოცდილების მერე არის უკიდურესად მაღალი, ხო? იგივეა ყველა პაციენტი, თიცრო დაადე პაციენტი, თუმცა ინვაზიაზე თუ არის მუშაობა და ჩარევარი ორგანიზმში, ის გახსოვს სულ. ის თუ სულ არ გახსოვს, ექიმი არ ხარ. აი ეს მენტალობა თუ კოჭებში თავიდანვე თქვენ არაითვისეთ და არ მიხვდით რამ ხელა პასუხისგებლობას იღებთ თავზე, შეეშვით ამ სფეროს რა. ერთი წელი გავა, მიხვდებით რომ რა დაიღალეთ, შეეშვით ამ სფეროს. 200 კურსელი მყავდა მე კურსზე, 100 იყო ფასიანი სექტორი, 100 იყო უფას, 200-დან ალბათ 10 გამოვედით ექიმი. 200-დან. ანუ ეს მაშინ თქვა 90-იან წლებში, კარგი, ხო? ეხლა კარგი, შეიძლება სხვა სტატისტიკა, მაგრამ არ ამგონია სხვა იყოს, იმიტომ რომ ძალიან დაბალია წარმატების მიღწევის შანსი სამეცნიერო სფეროში. Теле принципи ის არის ამ მედიცინის ამ საყვარელი დარგის და გენიალური პროფესიის, რომ თავდადება, თავგაწირვა, უწყვეტი სწავლა, მუდმივად ფორმაში ყოფნა, როგორც სულიერ, ასევე ფიზიკურ ფორმაში ყოფნა, მუდმივად ფორმაში ყოფნა. ფორმაში ყოფნა ნიშნავს, რომ თქვენი მუსკულატურაც, თქვენი ფსიქიკაც, თქვენი შინაგანი სამყაროც უნდა იყოს მზად თავგანწირვისთვის. მედიცინა არის ის, რაც ჩემს აზრით ყველაზე მაგარი პროფესიაა. ამაზე მაგარი პროფესია ალბათ არ არსებობს, შეიძლება კოსმონავტიკა არსებობს, ან რაღაცა მფრინავი უფრო მაგარი ტიპია, მაგრამ ну ак индивидуальный спортია ეს დაიმახსოვრეთ. აი ანუ ინდივიდები ხართ თქვენ და პასუხისგებლობას ვერაძოს ვერ გადააბრალებ. არ არსებობს შანსი კლინიკური შემთხვევა, როცა შენ გუნდის წევრი ხარ და არ ხარ ინდივიდი. შენ შეიძლება გუნდის სახელით გამოდიოდე, მაგრამ ინდივიდუალური პასუხისგებლობა გაკისრია და გადაწყვეტილების მიღების უნარი გაქვს შენ, როგორც ერთ ადამიანს და როგორც ექიმს. ამიტომ უნდა იყო მუდმივად მზაობაში, იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიღება, როდის დაგჭირდება ქუჩაში, სავადყოფოში, შენი სამსახური შესრულებისას თუ სად, არიცი. არიცი. ამიტომ ეს არის ინდივიდუალური სპორტი, მათ შორის რომელიც გუნდურად ბუნებრივია ვრცელდება და ვითარდება, მაგრამ ინდივიდუალური სპორტია, ეს არ არის ჯოგური სპორტი. ერთადერთი რაც აქვს ინსტრუმენტი, ეს არის განათლება.
განათლება და თან ძალიან მძლავრი განათლება. Სხვა ალტერნატივა ამ სფეროში განვითარების არა გაქვთ. Თქვენზე არ მაქვს საუბარი, არავის არ აქვს დედამიწაზე. Რატომ დაანებეს ბრიტანელებმა ექიმებმა ექიმობას თავი და ინდოეთიდან გაიძეძგა დიდი ბრიტანეთი? Იმიტომ რომ 70% საშემოსავლო სახელმწიფოს მიაქვს მაღალ შემოსავლიან პროფესიებში და ბრიტანელი ადამიანი მიხვდა რომ არ უღის მას თავის მოკვლა 30% ინკამის გამო და შეეშვა უდიდესი უმრავლესობა და ქირურგია აითვისეს ინდუსებმა. Ისინი იქ ძალიან მაგრად არიან, ის 30% თავის თელ სანათესაოს 200 კაციანს ყოფნის და ზის იმ სამავთყოფოში და მუშაობს. Ანუ იცვლება ბევრი რამ რა მსოფლიოში, ამიტომ დღეს თუ დაფიქრდებით კარგად რისთვის ხდებით ექიმი, მე აი რატო გინდათ ექიმობა? Აი დასვით კითხვა, რატო? 1-9 ჯერ კითხეთ თავს, რატო მინდა ექიმობა? Რისთვის? Ვინმე გითხრათ რომ ექიმი უნდა გახდეთ? Რამე ფილმი ნახეთ და იქიდან შთაგონებული ხართ? ნათესავი და მამა და დედა ყავთ ექიმი და ამიტომ თქვენ ექიმი უნდა გახდეთ? Კითხვა რატომ დაუსვით თქვენ თავს ბევრჯერ, სტუდენტებმაც და აბიტურიენტებმაც? Რა თქმა უნდა, პირველ, მეორე, მესამე კურსი არ ნიშნავს რომ აუცილებლად ეს პროფესია არის თქვენი. Როცა მიხვდებით რომ რატომზე პასუხი არ გაქვთ, შეეშვით ამ პროფესიას რა. Ამბიციები არ უნდა ქონდეს, ეგო უნდა მიჯირყუნოთ, გაანადგუროთ. Თავდადება უნდა ქონდეთ უკიდეგანო. Შრომის უნარიანები უნდა იყოთ ძალიან, ფიზიკურად უნდა იყოთ ძალიან მძლავრები. Პირად ცხოვრებაზე პრაქტიკულად ვარი უნდა თქვათ. Აი რამდენი რამეა. Თქვენი პოტენციალი განვითარების სწავლის არის 10000 ჯერ უფრო მეტი და 100000 ჯერ ვიდრე 92-ში ჩავობარი მე ეს როდის იყო. Ძალიან დიდი ხნის წინ იყო პირობითად, ხო? Მაგრამ ეხა პოტენციალები ბევრი გაქვთ, ბევრად მეტი გაქვთ, მაგრამ პასუხი თქვენ კითხვაზე. Მე ამას შეიძლება მივხვდი როდის იცი, აი რა ვიცი, ჩემი შვილი რო 15 წლის გახდა და დაბადების დღე რო მიულოცე, შეიძლება მაშინ მივხვდი. Ანუ რა ვიცი, აი არ ვიცი, მაგაზე ვერ გიპასუხებ. ესეთი რამ ცხოვრებაში არ ხდება ესე რადიკალურად რო აი მივხვდი. ნელ-ნელა გროვდება გამოცდილება, რის შედეგადაც ასკვნირო თურმე 100-ია და დღესაც შეიძლება ბევრი რამე კიდე შევცვალო, რომ ვადაპტირდე დღევანდელ რეალობაში და უფრო მეტი ის იყო, ვიყო, რა ქვია, ჩემი თავისთვისაც, არგებლის მომტანი, საზოგადოებისთვისაც, ოჯახისთვისაც. ამიტომ ეს პოტენციალები თქვენ გაქვთ. Ოღონდ ეს არის ტექნიკური საშუალებები. Მეორე არის შინაგანი სამყარო. მე რა მინდა, მე როგორ ვარ და ამ ტექნიკურ საშუალებებს როგორ გამოვიყენებ, ვადაპტირდები რეალობასთან და ვიქნები პროგრესულად მოაზროვნე ადამიანი. ეს ვარ მუშაობ აქტიურად ჩემ სფეროში, კარგად ვითარდები, ავიღე თბილისი საქართველოს 60%. ეს საიდან მოხდა? იქიდან მოხდა, რომ ამდენი ხანი აი თავდაუზოგავი მუშაობა იყო. ისურვებთ თქვენ ერთ რამეს, რომ კარგად დაფიქრდეთ ნაბიჯზე, რომელსაც დგამთ, ეხლა დაფიქრდეთ და არა 3 წელიწადში და 5 წელიწადში. კარგად იგრძნოთ ეს ყველაფერი. არ ვიცი, მეც ვერაფერს ვერ გეტყვით. კი, ბევრს გეტყვით, მაგრამ დაგძლით რა. Სამეცნიერო მუშაობა თანამდევია მედიცინის პრაქტიკული განვითარების. ანუ თქვენი მუშაობა ლიტერატურასთან, მე პირველი კურსიდანვე დაწყებული უნდა მიეჩვიოთ ლიტერატურასთან მუშაობას. ანუ პუბლიკაციებთან მუშაობას უნდა მიეჩვიოთ, კითხვას უნდა მიეჩვიოთ. ყურება, YouTube-ი, კინო და ეს არა კითხვა. რაც მე წაიკითხავთ, ხო, მით უფრო აი სამეცნიერო ნაშრომები, აი გადიხარ თქვა ბიოლოგიას თუ ბიოქიმიას თუ რაღაცა კლინიკური, აი სულ უნდა იკითხოთ, რომ გონება open mind გახდეთ რა. Open mind არის მედიცინა. Closed mind მედიცინა არ არსებობს, open mind. აი ვაფშე უნდა ხედავდეთ ყველაფერს. Ну хо, я вичи, хо, ეგრეა, ხო. Марфа სხვა თვალსაჩინო და ფანტასტიკი, სხვა მომენტებმა სხვა ემპათია, სხვა ბევრი რამ სხვა. Ара თავი რაც არის, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ეცები მოგეხმაროთ დასწავლოთ, როგორ ისწავლოთ, მაგრამ უნდა ისწავლოთ თქვენ. ის ყველა მეთოდი რაც მომდობეს და მოახარო, ის რომ ეგრე ანატომიის სახელმძღვანელობა და იკეთებ VR სისტემას და აკვალიერებ ნახეს ბავშვებმა. О, ეგ მაგარი кайფია. ბულაჟები გვაქვს ისეთი, რომელიც ფაქტობრივად ხო მე ისე დავამთავრე პაციენტი. მართლა აი კოდუა იყო ეგეთი, თემი კოდუა გასტროენტეროლოგი თერაპევტი, შეიძლება მედიცინის სპეციალისტი, მაგრამ ის არის შეფიქს. თემი აი ხარ, თქოს ფაგას იქნება საყვარელი ლექტორები, კუმირი ექიმები, ვინც მე მასწავლა ექიმობა, ვინც პაციენტი მანახა, ვინც აი გადაყვა თან, იმიტომ რომ უნდა და რომ გაეს
ისე დავთავრებდი უნივერსიტეტში, პაციენტსაც ვერ ვნახავდი, მულაშტი არა, პაციენტს ვერ ვნახავდი. მივთვით და დღეს ეს ყველა საშუალება თქვენ და თქვენ შესაძლებლობა გეთქვა. როგორც უნივერსიტეტთან მუშაობის, ისე უახლესი თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენების, სხვა სხვა სწავლის მეთოდების დაუკლებს ლიტერატურა არის იმდენ რამდენის არასდროს ამსადარ ყოფილა ჩვენ დროს. აი, ეგ დევციგნები ხო? ელექტრონული საცავებიდან და სისტემიდან დამთავრებული ბიბლიოთეკა, ყველაფრის საშუალება. Nu tăvari, pacientul este la comunicare, că ei nu vor crea în care să își facă să fie cineva, să se nască și cum să nu este. Deci, este tipul de pune ca presa, să poată să se nască magra, magra. Ăla pe care are cu ansă, vința, nu da gana, da mode foară, ai nu are responsabil și tăvari, are să poată să se mușe alba. Tu ai medicină ze utfari, că trebuie să te arăți, națiunii vor șepi și cum ești, așa că trebuie să te urahă, să te spună, da, da, Mihai, ai să ghisi, Mihai, ero, pe urată mi-a să picreba, trebuie să mai se chimă, ba să uitre, și ești lăbă de rău, picreba, trebuie să am... Că, reală, bine, că am din el, chimă, că nu. Da, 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 să am țălită, ce-o țălită, ci scoa specială cu zău, cu aia, ce-a gândit, că-l pas zic, unde, să te-am vorbă bunii, că, cu cât e picare, e fai, zic, da, nu, chirau, da, s-o fie oră, să ai că tu mă lăsc, că ai țălă, să ai cimă, tu rău, să completul e un nărebică, că au scot ce-i zlebă, că au încă de așa. Rată unde va fă, e chimii, să dăs tormeti țării, minimum, nu dăm la domnul stălmă, să ai să-l păsi arătine, mă, că unde am imuți cu nătării ce mi-i scoare, bă, tavi, bine, de survile, bine, tu greu, bă, hai să, așa cu poate, cu ani, ce a de bune, mă, să auzi felul după când am de bătă, dar am de bătă, dar e în Madrid, pacientii, romeni, spune, mă, vă stă de bătă, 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 ეს სხვა პროფესიები. ექიმობა სასწავლის ადამიანს პაციენტი და წიგნი და საკუთარი თავი. დანარჩენი ყველაფერი არის დამხმარე საშუალებები, სხვადასხვა ხარისხის და სხვადასხვა შესაძლებლობის. რა ეძებთ თქვენ თავში ყველა ის ფისება, რაზეც ყოთა მიმაბარაკა, რაც ხელს შეგიშლით ექიმობაში და თუ ამ ფისებს აღმოაჩენთ, რომ უნდა ეცადეთ რა შეცვალოთ მიმართულება. თუ ყველა ასეთი შეხვედრა მორიგას თქვენ თავში გარწმუნდეთ, რომ ეს ის პროფესიაა, რაც თქვენ Sunt, მთელი ცხოვრება. Რა გადავა, ალბათ რომ რამოდენიმე სტატიას არ გაეცნო, სხვა რამოდენიმე სიახლეს არ. ამას თუ რა აკეთებ, სულ უკანხარ და ყოველდღიურად იმდენი რამ ხდება სოფლიოში, თან დავადო სოფლიოში. ისაც ინტერნეტია, ისაც ყოველდღიური დაბატანა და ხოლოს ყოველდღიური სოფლიოში. ერთმანეთს კონკურენტია ქართველის და ამერიკელის, აღარ აქვს მნიშვნელობა. ამიტომ ყოველდღიური ერთი პრეპარატია ხა ბრენდებს და სახელებს არ დავასახელებ, რომელიც გამოყენებაც უნდა დავიწყო სექტემბერში. იმ პრეპარატის გამოყენება მე შემეძლო დამეწყო 1 წლის წინ ან 2 წლის წინ, როცა ამ მიმართულებაზე გადმოვერთე აქტიურად. იმისთვის რომ მე ხელი მოუკიდო ამ პრეპარატს და დავიწყო ამის გამოყენება ადეკვატურად და სწორად, მე მჭირდება გამოცდილი ექიმის მიერ ჩატარებული მასტერკლასი, ვორკშოპი ან ენდონ ტრეინინგი. Ამისათვის მე ველოდები სექტემბერს, რომ მივფრინავ ამსტერდამში, რომ კონკრეტულად სპეციალისტი, რომელიც არის key opinion leader-ი ამ სიტუაციაში, მას შევხვდე, ტეტატეტ ველაპარაკო, გავიგო მისი გამოცდილება, ვნახო მასთან ერთად მინიმუმ 20-30 პროცედურა წარმოებული რეალურ დროში და სივრცეში. ეს ყველაფერი გადმოვიტანო ჩემ თავში, გავაანალიზო, გავაკეთო ჩემი რაციონალიზაცია, როგორ გამოვიყენებ მე ამ ნივთიერებას, იმიტომ რომ ეს არის საინტერესო პროდუქტი სამ ესთეტიკურ მედიცინაში. ძალიან მაგარი პროდუქტია. მანამდე თავს უფლებას არ ვაძლევ, რომ ავიღო და ეს გავაკეთო. არ ვაძლევ ამის უფლებას, იმიტომ რომ მე არ ვიცი ის რაც იცის იმან იქ ამსტერდამში, იმიტომ რომ ის იმას აკეთებს 10 წელია უკვე. Yeah, I'm going to be able to do that.
Pirueli, heli arsebobs, ki udaud. Ganatreba khels arshvelis. Aranairat. Rad me mqavda bevri soplioshi bevri kirurgis namushevari mak tanakhi saoperatsioshi live rejimshi. Ari mzime khelis kirurgebi pidapiri am sitqis mishnovobi da ari fenomenalurat kirurgis vis dabadebuli sheba ganatleba ar khondes im etapze sasaulad magari, magram titebis mushaoba, anu es ari biomekanika, kho es fiziologiuri momentia, es araperi ar ari ra, mzime kheli ekha tsonit kho ar ari mzime. Mie mqavda zalyan ganatlebuli ekhimebi sam sferoshi nanakhi da sva kirurgiashi romelsats iseti kheli akro isobia plastikul kirurgiashi ar iqos, es erti meore. Plasticul chirurgias tu adamiani mizdev zogadi chirurgia apuceps am chirurgias. Anu apuceps ca gebitra, otchiceli minimum zogadi chirurgia și adamiani unde isaloro plasticul chirurgias ken gada iharo. Im gamusile bizgareșe, es vergahtebi, și șara iknebi. Anu didi chirurgii dan unde ați ahuide, am super nativ helo nebașir, ați ați plasticul chirurgia cu ea. Tore și și arsa darga creba. Și geșindebașin, și droma, sovilepși. Da, argekneba ista ikrotsa gamostileba gak magari mașin mașin upro progresulat khedav am qualapers ra da realurat afaseb sheni khelis mushaoba randomnat shen moknili khar randomnat smart khar randomnat biomekanika atsqobili am qualaperze bevri anu amas ver sitqvit ver agiqtsera aris eg eg aris ki tavidanve chans eg ra anu tu khtebi ro ar gamodis ragats ekha შეიძლება 30 წელიც მე მაგალითად ამ ხელაჭრილობას ვკერავდი პირობითად ვთქვათ სამწუთ ნახევარში. აი ინტრადერმული ნაკერ პირობითად ვამბობ ეხა კი არაფერს არ სამაყო კი არ არის პირობი. ძალიან გამოცდილი ექიმი შეიძლება დადგეს პლასტიკური ქირურგი და ამ ხელაჭრილობას 45 წუთი კეროს. ანუ ეს არის ბევრი რამე და ეგ თავიდანვე კი აისახება და მერე დროთა განმავლობაში რო გითხრა რომ გამოსწორდება თქო და რაღაცა კარგიც კი შეიძლება თქო არა არ შეიძლება. ამიტომ თავიდანვე profesii sau vitro specializații sau ceva, sunt din dimensiunea lui Bakra. Tu ar gamodi și ești. Cargi ma sau lebeli unde au des, dai-mi unde au tras. Ki, SIA, ra, Hels Mishno Lobakus, ki, udaud. Meore, ki, toate pasul, ki, tamen, mi drobe, tehnologie, bi plastic, chirurgia și are SISE, rogor, sa gage, ca, cuti procenti, albatroli, da. Deci, are Heloneba. Deci, are pacienti, chirurgi, gamut stileba, heli, da, nu instrumente bici i-a făcut ceva Twitter, macratele bici cu atât adresul ar se bubda, torm ara ara perisetii argamoi că neba sami de bici, huti de bici, virtualuri imagination bici, computeruri, 3D modeli reba zuzue seti gava că to esari sul nu sami procenti cei leba isit advertising mi martule bici că nebde, dar o mie mitgas es aparati roșen zuzu da gana că operațiam de. Anu realurat es chirurgia și ara peșoșer. Ihvet eba, magalitat, pirobitat, sakeri masalat, practicul a cecere bulia, progresi, anu este rocea mocalib des proliniatul, vicriliatul, isaria cuia, PDS-iatul, schwadzape, pirobitat, ho, isracari ari. Instrumente, tu oțițlist din arsebub, dar nu plastic, istui, ozdat instrument, iani seti, și eleba e hari, ozdat framet instrument, iani ro, daimata, modernize buli, ragața, kawi. An macrateli, eseti, kutre, mohrili, cvet, itan, ragața, eseti, ra. Ai, შეიძლება ესეთი რაღაცა დაემატა. Თორე ისე სხვა რამ რაც გიადვილებს ამას არ არის. არ არის და ვერ იქნება. Ეს არის art. Ეს არ არის. Აი ეს არის art. Art რომელსაც უნდა კონდეს სამი D განზომილება, ინტელექტი, ხარიზმა შინაგანი, ხო, ბევრი რამე უნდა კონდეს, რომ მაგარი პლასტიკური ქირურგი იყო. Ძალიან ბევრი იუმორი anu, uavici mi-e, sasauli rami, es zalian sensitiv uris peruara, tot asuana eritipia, plasticuri chirurgie, medicini suadar gepștan ședare, tot nu asuana eritipia. Ohund ca și și, meu, hata ochi de vas da, colpe, arne ca și și arai magastan, esia, dargi, plasticuri chirurgie, mă uitau, reconstrucțiul mi martule vas da, esteticul mi martule vas. Reconstrucțiul chirurgie, sar microchirurgia, sizata chirurgia, neurochirurgia, perpilonul sistema, hand surgery, foot surgery, anu, cuvela periunda itzode, multifunction tipihar. Elgan mușaup, mihti, kiserzet, sadzili arteria zet, curis arteria zet, terbzeț, schiuzeț, avelgan mușaup, naple tebisca, urtule si darge. To operație, recorde, mi ce mi are, o zate cum se ati uscoati hangzli obis operația. Roța gunker, trianat gada un erget, zurgiske, nori napleti. Trameti sati, ciudumeti sati, microscop tanci doma, gaunz reulat, exirua, tormeti sati, gaunz reulat. Roța si izdotitis. Reconstrucție plastică, chirurgist darge.
Ara, ეს არის ზუსტად ის რაც არის, ხო, რაც არის მოშინი მძლავრი თემა რა. Და ესთეტიკური ქირურგია არის ამის ერთი პატარა ნაწილი, სადაც უნდა კონდეს უმაღლესი კლასის კვალიფიკაცია, უმაღლესი პასუხისმგებლობის შეგრძნება, ესთეტიზმის შეგრძნება, პაციენტის ფსიქოემოციური სტატუსის სრულად შეფასების უნარები. Ეს არის ურთულესი დარგი. Და ქირურგია მით უმეტეს ეს არ არის ოპერაცია გავაკეთე. Ოპერაცია თუ გამირთულდა ჩემ მიზეზით ან ჩემგან დამოუკიდებელი მიზეზებით, მე როგორ უნდა ვმართო ეს პაციენტი, რომ ის გამოვიყვანო სწორად მდგომარეობიდან. Თუ შედეგი არასწორი გამომივიდა, რო გავა ერთი წელი და განმეორებით ჩარევის უფლება მექნება, ვთქვათ, პირობითად, ქსოვილებიდან გამომდინარე, როგორ მოვიქცე? Აი მე ეს შე არ შეპირდე არასწორად პაციენტს, შესთავაზო არა ის, რაც შენ იცი, არამედ უთხრა, რაც არ იცი და თუ შენთან ვერ იკეთებს იმას, წავიდეს და გაიკეთოს იმასთან, ვისთანაც ვინც იცის. ეს ჭირს ქვეყანაში ჩვენთან. Მაშინ აი ეს გარემოებები იყო უამრავი ნეგატიური. Ჩვენ საერთოდ ადამიანები მივეჩვიეთ ყოველთვის გარემო ფაქტორებზე რაღაცის დაბრალებას და საკუთარ თავში პრობლემების ნაკლებად ვეძებთ. ქვეყანასაც ეხება ეს. Ევროპაში რატო ვერ შევდივართ, რომელი ვინ შე მე ამ ქვეყანას ევროპაში არ შევშვი. თავი არ დამინებები არაზოს, მაგრამ ფიქრი რომ ხო არ შევეშვა, ხო არ შევეშვა, ხო არ შევეშვა, ხო არ შევეშვა, რაღაცა, რაღაცა, რაღაცა ყოველთვის ახლავს ეგ რა, მაგრამ უნდა იარო წინ. Ეგეთი ფიქრები გაჩნდება, მაგრამ უნდა იარო წინ. Ეხლა თუ ახან თვალად ისე არ ახარო რაღაცა, უი მე შევ ახარ მინდა ესა და ისა, ჩაის, ჩაი, ჩაი, ჩაი. Ხო, მაგდროს იღებ ტელეფონს და ურეკავ შენზე გამოსცი სპეციალისტს, მეტი არაფერი. Ერთი კითხვის დასკვნის არ უნდა შეგწყო და არასწორად, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, სხვა ჩვენ საზოგადოებაში. Სუ არის ამის პრობლემა, რომ ადამიანებს ცხვენიათ შეკითხვის დასმა. Ეს ნიშნავს, რომ ვერ ვითარდება თუ შეკითხვის დასმა. ცხვენია, ან ვერ ახარ კარგად, ან მართლა და ამ ყველაფერი იცი, ან პრობლემაა, იმიტომ რომ შენ ვერ განვითარდები. არ უნდა შეგწყვეთ, რომ არსებობს მეორე აზრი ეგრე ტერმინი მედიცინაში, თქვენ როცა შეგეპარება დაიჭირო რაღაცას ვერ ავაგოთ ამ დიაგნოზთან არის გამოსავალი, თქვენ კოლეგას კითხოთ, ეს არც პაციენტს არ უნდა დაუმალოთ, თქვენ დაბრუნდეთ რაღაცა წაიკითხოთ, ახალი ნახოთ, სტატია ნახოთ, რაღაცას პაციენტმა უნდა იცოდეს ყოველთვის, როცა მე ვაკეთებ რამეს პირველად, პაციენტმა თუ მკითხავ ამას თქვენ გაგიკეთებიათ, უნდა გაცე პასუხი არა პირველად ვაკეთებ. ან პასუხი არ მაქვს, ესე ან არ ვიცი. პასუხი არ მაქვს, კი, მე წავალ ვიმეცადინებ, გავერკვევი და დაგიბრუნდები. ეს პასუხი გაცილებით პროფესიონალურია ადამიანის მხრიდან.
მაგალითად და იცოდეთ რომ პროფესიონალთან გაქვს საქმე, ვიდრე იმასთან, ვინც გეუბნებათ რომ ყველაფერი იცით და ყველაფერზე პასუხი აქვს. არ არის ასე, უმეტეს მედიცინაში ნამდვილად არ არის ასე. ხოთებსა რაც არ უნდა ბევრი ისწავლოთ და ეცადოთ რომ ყველაფერი იცოდე. დადგებით პაციენტის წინაშე, როცა დაიკარგებ. რა არასდროს გეყოლებათ ეგეთი პაციენტი როგორც ეგეთი. რაი სუთავდაპირად დაგიდგებათ ყველაფერი რაც ისწავლოთ. მაგრამ აი იქიდან უნდა გამოვიდეთ. არ უნდა შეგეშალოთ. ისე აქრო ხართ დღეს უკვე იმის ნიშანია რომ თქვენ გინდათ რაღაც. კაია მე გისურვებთ ერთამეს წარმატებას პირველ რიგში ექიმობა კაი რამეა ჩემი კოლეგები მიყვარს მე ყველანი მიყვარს იმიტომ რომ ემსახურებიან თავდაუზოგავად ამ სფეროს. ეხლა ვისაც რაღაც პრობლემა აქვს და ვერ განვითარდა არის სწავლა და არ სწავლობს და არ მუშაობს ეს მისი პრობლემაა თორე ეს სფერო არის ღვთიური სფეროა ღმერთის შვილები ვართ ისე და ყველანი მაგრამ ჩვენ სულიერ ადამიანებს ვემსახურებით, ხო? ჩვენ ფიზიკურს და კურნალობის საშუალება გვაქვს და როგორ გამოვიყენოთ ეს შეგვიძლია ადამიანი გადავარჩინოთ, შვება მივცეთ, დაველაპარაკოთ, სიტყვით მოвихმაროთ, ეს არის ექიმობა ყველაფერი და ძალიან მაგარი პროფესია. ამიტომ გისურვებთ ყველას, ბუნებრივია, კარგი ექიმები ჩამოყალიბდეთ, როგორც შინაგანად, ასევე ტექნოლოგიურადაც ახორციელებდეთ იმას, რასაც გინდათ ვაკეთებდეთ და სწავლა არამეტი არაფერი რა. სწავლა, სწავლა და სწავლა და სწავლა და სწავლა, განათლება რა. ცხოვრების წესი და მისია ექიმობა იცოდეთ რა. ისე. რეალობაში სტუდენტებს შეუძლიათ რომ კონკრეტულ დასაქმებულ რამდენად შეგვიძლიათ დასაქმებულ რა. დრო თუ გაქვს კი? დრო თუ გაქვს კი? ანუ თუ პრაქტიკული, იცით როგორ არის? პრაქტიკული საქმიანობის შესრულება უნდა იყოს ახმადი. მე თუ რამეს ვაკეთებ საოპერაციოში, ვთქვათ, პალატაში, ვთქვათ, გასინჯვისას, მიღებისას, ის რასაც ვუყურებ და ვეხმარები, ის უნდა მესმოდეს. ისე იმას აზრი არ აქვს. ნანახი მაქვს აქ არ მუშაობს. თუ გესმის, რასაც აკეთებ და ის ეტაპი გავლილი გაქვს, მაშინ კარგია. მე არ მიმაჩნია სწორად ზოგადად რომ აუცილებელია ექიმმა იმუშაოს სანიტრათან ერთად. არ მიმაჩნია ეს ასე. აბსოლუტურად არ მიმაჩნია, თუმცა მათი შრომის დაფასება უნდა იცოდეს, მაგრამ და უნდა ხედავდეს როგორ მუშაობს ექთანი და როგორ მუშაობს სამედიცინო სფეროს სხვა ზრგოლების წარმომადგენლები და სიგიჟემდე უნდა უყვარდეს მათი შრომა. თუმცა აი პირობითად ხო ვიმუშავებთ ექთანად დაიწყო მუშაობა, არა პრაქტიკულ რეალობაში მედიცინისკენ გადავარდნას თეორიული ბაზა აითვისეთ ბოლომდე და უფრო მძლავრები იქნებით პრაქტიკულ მედიცინაში მე. რაცა უნდა დარგი იყოს. მეტი არაფერი. სწავლის მეთოდებში და პროგრამებში ისე ინტეგრირებული პრაქტიკული მეთოდები და რეალურად პირველი მასალის ბრიდან სწავლობთ ჩვენ ბევრ პრაქტიკულ მეთოდებს. ექნება ესეთი საგანი სიტყვაზე. ჩვენთან ესეა ყარის ხოლმე არის კლინიკური უნარები. შესაბამის ხო თქვენ საერთოდ სწავლობთ, ხო? ეს ნიშნავს, რომ იქ ზუსტად იმ კლინიკური უნარების შესაბამის თეორიას გადიხართ თქვენ სხვა საგნებში და იმ თეორიის შესაბამის კლინიკურ უნარს ეუფლებით. შესაბამისად, თუ თქვენ სადმესტაციონარში, არ ვიცი, ამბულატორიაში ხელი მიგიწვდებათ, რომ იმ სერვის ლაივში შეხედოთ, ძალიან კარგი იქნება. თუ ეს პროგრამაში იქნება ინტეგრირებული, ჩვენთან ასე პროგრამაში ინტეგრირებული, ვსიურობთ, რომ აუცილებლად ეს რეალურად თვალახობთ პაციენტთა ასიმულაციურ ლაბორატორიაში. ეს კიდევ უფრო მაგარი იქნება, ხო? უბრალოდ წახვიდე და რაღაცას უყურო, აი მართლა აზრია, თუ არ იცი რას უყურებ და რას დასა ეუფია, ასე. და ანალიზები იმას რასაც ხედავ. აქვს კიდევ შეკითხვა? ისმენა. მესამე კურსზე ვიყო. 22 წლის, 21 წლის. 20-21 წლის. ისევ circumstances იყო ესე რა, რაღაცა რაღაცას დაემთხვა, რაღაცა რაღაცასთან მოხდა და მაქსფეროში აღმოჩნდა საოპერაციოში პირველად. ანუ აქტიურად როცა შემეძლო უკვე დაირაც იკითხეთ რომ სიარული შემეძლო დაწყება და რო დავიწყე მეორე მისვლის მერე მივხვდი რომ მაგრამ ევასებოდა ეს ტრანსფორმაციები რა. აი ეს კირკი მე ესეთი ტიპი ვარ თვითონ რომ ეს პედანტი ვარ და პერფექციონისტი ჩემი აზროვნებით. ეს სხვადასხვა ხელშემშლელი ფაქტორებია მედიცინაში და ისა ხო, ნუ ზოგადადაც მართალი ხარ. ხო და მაშინ მივხვდი რომ რა საინტერესო რაღაც სუფთა მედიცინა დახვეწილი ისეთი მშვიდი. ოღონდ მშვიდი არ იმგაგებით რომ პასუხისგებლობა არის ცოტა.
Pirikit, ai lamazia, ra, es medicina, reanimația și adaro, zogat chirurgia, națalabebis chirurgia, neinochirurgia, a, egetia, da. Es mai gegmiuria, ra, pirobitat, ra, ce în hel și eu promartua diara, ai este tip, tot am și diara. Roța rogorț minda ise. Anu, caligrafia mea, că ești hramet nairi. Ești tu cu didihani, arce, nu ragați, se hrame la mazega da vedit. Ise, șemez do, la mazat, erat, șcarat, erat, nelat, gasagebatat, gaugebratat, da, ise, da, ce ce mi-e metut, nu vrea mi-e cu ea. Gacinia, rogori emoții, uri status, iar, echime, sratom, acteseti, caligrafia, ceni, azroneba, Beurat aghemateba tehnicurat chveni formis gadmotanas. Strafi azronebis unari gvak. Eg ert-erti faktoria ai am najghapni tekstis. Tavare patients egri ar velaparakot, ro ver gamomqves da. Datsera ara ushob. Gachni ekhats kirurgiis darksats ferosats akh plastikur kirurgiashi zalyan bevri. Sheileba plastikur kirurgidan aigo da istavlo vtkvat sami tipiuri operația, ureabis plastica, ucis plastica, anschuidis plastica, anragat, ai, ai, anzud, marto, zuduzei mușau, tocat. Cara perimetri, arachet, marto, zuduzei mușau, asiet, asiet, peuri chirurgii, ganuita, da, da, sau le cese, concretul, specialul bebi, tundat plasticul chirurgia și ai, vitro special, ai, zuduz, ca u gadi debis, mheci chirurgia, virața Johnson, situație, ho, isimaze mușau. Ese tu acobi și eleba ațelța și isumi operație și concretul a deretoan să ori am operație și codaze magari tipico. Mara gamo stileba sac, nu știu loba. Ai ramden sacetep, ramdeni satiga catare vuri sa operație și ramdena da analize și în mirebul și de gheps, ramdena critic ulihar și în smir și strulebulian, îți armoi buli operații, ramdena da paseb realobas, au peuri ramia, radzara.